ქართულ ფუტკარს არ უყვარს გამრავლება. იმიტომ რომ სულ ბუდეში თაფლით ავსებს, გამიგეთ. ჩვენ უნდა ხელი შევუშალოთ ამ ინსტინქტს. ეხლა ის მაინც თავისას გააკეთებს, მაგრამ შენ შეუქენი რომ ჩაულაგე ჩასაკვერცხი ჩარჩოები. თაფლიანი აიტანეს ზევით, წაიღე სახლში სიტყვაზე, რომ შეინახე თუ არის უკვე მომწიფებული თაფლი. ნახე რომ ეს გათეთრდა და უკვე ააშენა და კვერცხით ჩადო. გამოვწევ აქეთ ორბატკენ ჩარჩოს და ამას გადავწევ შიგნით, რომ თბილად იყვნენ მეთქი, გაიგე და აი ამ ადგილზე კიდევ ჩავდგავ, მაგრამ შენ ეხლა ეს გიდა რომ გითხრა 12-ვე რო არის იქ ჩადებული, ვერ ეტევა და რო რა ვქნაო ხო? მე აქეთ კი გადავიხედავ, რომელია უფრო შავი ფიჭა რა და ხოლმე ბატკერე. ამასაც ამოვიღებ, იქ ის მოუყრი თეთრ ფიჭებს და ამ შავებს გადმოუყენ აქეთ ხარეს. რატო ისი დღეს არის ბატკერე და ხვალო დაიწყება და ღალა დაიწყება, დედა კი აღარ ჩადებს იქვეს. იმაში თაფს ჩასხავენ. თაფლისთვის კიდე ეს ჩარჩოები მირჩევნია გამაგრებული იქნება. ჩამდებ ციბრუში და გამოვწურავ. ეს რომ ამიშენებს და ამაში თაფლი ჩამისხავს, მე იმ წელს ამისედან ვერაფერს ვერ გავაკეთებ. იმიტომ რომ ბატკის პერანგი არ არის, გამაგრებული ჩარჩო არ არის. დინგილს არ შეიძლება და ამიტომ არაფერს არ გავაკეთე. არა გაქვს ჩარჩო, მაინც უნდა გააკეთო. რატო უნდა გააკეთო? ბუდე დამიკომპლექტე რა, თეთრი, თეთრი ჩათქათა, ახალი ბატყი გამოვიდეს. მაგრამ დაზამთრებისათვის ეგრე კი აღარ ვილაპარაკებ. დაზამთრებისათვის ესეთი თეთრი ჩათქათა არ მინდა. მე მინდა უფრო ნახმარი ჩარჩო იყოს, იმიტომ რომ ბატყის პერანგი ეგ ამოვლებული, უფრო სიტყვა აქვს, უფრო თბილია, ზედო შეჯდეს ფუტკარი, სიმძიმეს თუ დაწვე არ დამენგრევა. ამაზე თოთოა, ესეთი თოთო მასალა რო ამას ეს ვერ აიტანს სიმძიმეს და იმას. სკადა ჩარჩოების მასალები, რა თქმა უნდა, ეხლა ის რა ქვია, არყის ხე არ შეიძლება, არ შეიძლება წაბლის ხე. წაბლის ხე ვინ გაიმეტებს? საცხი შეიძლება, როგორ არ შეიძლება? აი მომისწრე შემოკარგო. არის მაგი და იაშიკი, რაც გინდა ის და არ ქვია. ზეთ საკონტროლო სასორი დგას. საკონტროლო სასორი უნდა იყოს ფარდულის, აი რაღაცა გადახურული ქვეშ, იმიტომ თუ ეხლა ნავესი ეხლა რუსულად თუ ამიხვა, არა ხა. ნავესის ქვეშ უნდა იდგეს და წვიმა მადა. რატომ? იმიტომ ხეა და ხე ხსველდება, ხო დამძინდება ხე. შენ გინდა რომ აღრიცხოს იმ დღეს ამ გუშინდელში იყო დაუშვათ 2 კილო მატება. ეხლა რომ ნახო 4 კილო იქნება მატები და 2 კილო იქნება წყლით არის გაშენთილი გასო. ამიტომ დაცული ადგილზე უნდა იყოს და გექნება ყოველ საღამოს აღრიცხავ. რამდენი იყო გუშინდელი წონა, დღეს რამდენი და გაიანგარიშე გუში რომ ამდენი იყო, აი 2 კილო მომატებულა დღეს. ფიჩის მშენებლობაზე, რომ როცა გინდა მაშინ მისცემ და აგიშენებს. ეგრე არ არის. ფიჩის მშენებელი არის მხოლოდ ძიძა ფუტკრები და მოზრდილი ფუტკრები ფიჩას არ აშენებენ. იმას თავისი ფუნქციები აქვს შესაძლებელი, ამას თავისი ფუნქციები აქვს შესაძლებელი. მაგრამ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ შეიძლება მაიში აყვავდა და ფიჭების აგიშენა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამოისურა შესაძლებლობები. რატომ? იმიტომ რომ ის ძიძები ხო აღარ არიან, ახალი გაჩნდა. ახალმა ძიძამ უნდა შეასრულოს ეს სამუშაო. ამიტომ ძიძების და თაობათა შეცვლა ყოველთვის იწვევს ამ შენებლობის ინსტინქტის გაღვიძებას. იმიტომ რომ აი ბევრმა ის რა თუნდაც ამდენი თაფლი კიდე წავინე სამუშაოდ. ეს სხვა ფუტკარმა მოიტანა. ეს ფუტკარი აღარ არის. ერთი თვის შემდეგ აღარ არის. სხვა ფუტკარი გაჩნდა. იმან ხომ უნდა თავის მისია შეასრულოს, არა? იმანაც ესე უნდა შეასრულოს. მე მოდით ამ სიტყვას ვიტყვი, ინსტინქტები ნაკლებად არის შესწავლილი მე ფუტკრეობაში, ისე მეცნიერულად რა. აი, ერთი და იგივე კვესსას დებს დედა. გაზაფხულზე, ზაფხულში, შემოდგომაზეც, ხო? მაგრამ ფუნქციებს სხვადასხვანაირად ასრულებს რა. რა ხდება, კაცო, ამ კვერცხში განა რა არის, რომ ზაფხულის ფუტკარი გაღორდა და 12-ვე ჩარჩოში სულ თაფლი ჩასხდა. ეს გაიგე? უნდა შეინარჩუნოს ოჯახი. კვერცხიც უნდა დადოს, თაფლიც უნდა შემოიტანოს, მაგრამ თავი დასაჯდომი ადგილი გუნდში რომ შეკრას უნდა დაიტოვოს, რომ გუნდი იქ ერთწვეთ თაფს არ გადაიტანს. მე შემიძლია რომ გავიმეორო, მე ეგრეთნაირად ჩემ საფუტკრეში ესე მუშაობ. სექტემბერში, მიუხედავად იმისა რომ ლიტერატურაში ყველა მოუწოდებენ რომ ნოემბრიდან უნდა ბუდე დავათბუნოთ, ესე გავაკეთოთ, მე მაგისთან ოპერაციებს სულ სექტემბერში ვატარებ. რატო ვატარებ სექტემბერში? სექტემბრის ფუტკარმა უნდა იფრინოს ოქტომბრისაც, ხო? დაჟე ნოემბრისაც. ამას მე რაზე ვაფრინო ტყუილა რა და ენერგია რაზე ვახარჯინო? ბარებღაც ეს საქმეში გამოვიყენო, რომ შემოდგომის ფუტკასო დავაზე იმან ხელი აღარ განძიდოს და გასაფხულამდე უზრუნველყო, რომ იმან უნდა სიცოცხლის ხანგრძლივობა შეინარჩუნოს, ხო სწორია? ეხლა სექტემბერში მივდივარ მე ჩემს საფუტკრეში და 8 ჩარჩოს შემდეგ თუ 12 ჩარჩოიანი დებ ტიხარს.
ტიხრის გარეთ უპოვებ თაფლიან ჩარჩოს, თავის ფუტკრით, ამავის ფუტკრით, ხო? 60 საათში მიხვდება ეს ფუტკარი, რომ თავის სკაში არ არიან, გაიგე? რომ იქით არის თავის სკა, ტიხრის შიგნიდან, აქეთა მეზობელი სკა. მაგრამ ეს ინსტინქტი კი არ ხრება, რომ ოჯახზე უნდა იზრუნოს, უნდა მიიტანოს თაფლი, მაგრამ შემოდგომის ფუტკარმა იცის, რომ მაგაზია დამოკიდებული ოჯახის შენარჩუნება, რომ გაზაფხულამდე უნდა ოჯახმა იარსებოს. აი ეს თაფლი, ეს ყველაფერი ვიგააკეთა წინამორბედებმა. დაუხვედრა ყველაფერი გამზადებული შემოდგომის ფუტკარს, რომ შემოდგომის ფუტკარმა ენერგია არ დახარჯოს და გაზაფხულამდე შეინარჩუნოს თავისი სიცოცხლე. გამიგეთ? ეხლა რა ხდება? აქეთ ხო დავდეთ, ეს თავის მონოგარი არ არის, ჩაჩუს აქეთ. კი არის ბუნებაში რაღაცები და კი ხალისობს. ეხლა ოქროს წკეპლაზე ხო ფეხებს არ შეუკრავ, არ დაჯდეო, ან და სუროზე არ დაჯდეო. ის სხვა პროცესი მიმდინარეობს. ის ოჯახი ძლიერდება, მაგრამ უმრავლეს რეგიონებში აგვისტოს შემდეგ უკვე აღარ არის თაფლოვანი მცენარეების ყვავილობა. გამიგეთ? ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? უყურებ 12 ჩარჩოა ფუტკარი. 12-ე ნოემბრამდე ხო არ იქნება? ესენი ხო ფიზიოლოგიურად გაცდნენ ამ წინათაობის აგვისტო, ივლისი, სექტემბრის ფუტკები. ხო ცდებიან, არა? ხო აქტიური სეზონია, იმას ხო ვერ დააბავდა გუნჩი ვერ შეიყვანჭერა. მაგრამ ამიტომ რა უნდა გავაკეთო? აი ვაკეთებ ესე, ჩავდებ ტიხარს, გამიგე და ტიხარს შიგნით, ტიხარს გარე დავტოვებ თაფლიანი ჩარჩოები. ფუტკრები სხვა არიან, 12-ე განაწილებული არიან. 3-4 საათში მიხვდებიან ფუტკრები, რომ თავისი დედა, თავისი დაძმანი თუ რაღაცა იქით არიან და ეს სხვა ოჯახია. იწყებენ აქედან თაფლის გადატანას. ესენი ხომ უნდა მოკვდნენ? რატო ვატან ამას ენერგიას და ან რატო ფუქსად ვატარებინებ მე ამათ სიცოცხლეს? ბუნებაში ხო აღარაფერი არ არის, არა დარჩენილი და ბარემღაც რაღაც ნოემბრის ფუტკარს გავაკეთებინო ეს ამბავი, როცა ჩვენ ვავიწყებთ ნოემბერში, ვათბუნებთ, მაგრამ იქაც ხო ფუტკრები მუშაობენ მერე, არა? და ამიტომ ეს მოვალეობა დავაკისრე მე აი ამ ფუტკრებს, გაიგეთ? აგვისტო, ივლისის და ნოემბერში ხო არის ნარჩენები, არა? სექტემბრის ფუტკარს იწყებენ უკვე აქედან შეტანას. ნახეთ რა ჭკვიანია შემოდგომის თაობა. თუ დასაჯდომი ადგილი უკვე გაკეთებული აქვს თავიანთი გუნდისა და თაფლით არიან უზრუნველყოფილი, არც ერთ წვეს არ გადაიტანენ. იქით დარჩება თაფლიანი ფუტკარი გადმოვა აქეთ. გამიგეთ? აი აღარ გადმოვა, ფუტკარი კი გადმოვა, თაფს აღარ გადმოიტანე, არ უნდა. მიუხედავად იმისა, რომ ადგილი არის იქ დარჩენილი, ის იმიტომ დატოვა ფუტკარმა, რომ ზამთრის ფუტკარმა თუ არ მოიკიდა და გუნდი არ დაჯდა, გუნდი ხო არასოდეს თაფლზე არ აჯდება, ჩემო კარგებო. არასოდეს გადაბეჭდა თაფლზე გუნში ფუტკას ვერ ანახავ. ის ჯდება ცარიელ უჯრედებზე. ცარიელ უჯრედები სად არის? ბოლოში. ბოლოს გუნში რო კრავენ, გუნდის ქერქი ეკრობა ბოლო უნუფას საკვებისას, გადაბეჭდის. გადახსნიან, ჯამენ. დაიწყება აქედან, ჭამა იწყება ქვეიდან. ქვევიდან ზევით და მარტამდე უნდა ავიდნენ აი ამ ჩარჩოს ზედა თამასამდე. გამიგე? უნდა იმყოფილონ ეს საკვები. ამიტომ თუ 2-3 დღის შემდეგ გადაწევს საფარგილოს და დააკვირდები ტიხრის გარეთ ფუტკარმა რა გააკეთა, დაინახავ თუ ფუტკარი აღარ აზის შიგა. მაგრამ თაფლი ხელუხლებელია, ესე იგი მოწყობილი ჰქონია, მაგრამ ამ თაობას ღორობა არ ახასიათებს. უნდა შეიგნახოს ოჯახი თავისი ადგილის ხოთა შეინახოს, რომ და გუნდი შეკრას და ზამთარში ამ გუნდში იმოღვაწეოს, არა? მაგრამ არის შემთხვევა, აღარცეთი თაფლის ნამცეცი აღარ არის, სულ გადაუტანია. მაშინ დარჩები კვაკოფილი, კიდე კაილეს გავაკეთე. აი ეს თაობა ვამუშავე იმაზე, რომ იქ დარჩენილი პატარ-პატარა ზოლები რომ ხოდა ჩარჩოებს, სულ გადაიტანა და დააბინავა. გამიგეთ? თუ ხელი არ ახლო ის თაფლიანი ჩარჩოები, გინდათ წაიღეთ, თუ ღირს იმის გამოწურა გამოწურეთ, თუ შესანახად გინდათ შეინახეს შიგვე იყოს კაში. რატო იყოს შიგვე? აი ხანდახან ისეთი თბილი ზამთარია, რომ ფუტკრები გარეთ გამოდიან, უჩრო ისუფთავებენ, გაღიზიანების ინსტინქტი ებადებათ, უნდათ რომ რაღაცა ისოვნონ. საშოვარი ბუნებაში არის, რაგე? ტიხრის გარეთ ჩარჩოები დევს და სიგარი პატარ-პატარა დარჩენილი. იმათ ხო უკვე შეჭამეს გუნდის ჯდომის ადგილის მყოფი თაფლი. ხო დააკლდათ არა? გამოვლენ და ამას შეჭამენ. ხედავთ რა ეკონომიურად იხარჯება ეს საკვები.